იაკობ გოგებაშვილი. ცრუ პენტელა. ბავშვი ცხრებს აძოვებდა. ვითომ გელი დაინახა, დაიწყო ყვირილი, მიშველეთ მგელიო, გლეხები გაიქცნენ, ნახეს ტყუილი იყო. ასე გაგრძელდა. ბავშვმა მოატყუა გლეხები მეორე და მესამე. მეოთხედ მგელი მართლა მოვიდა. ბავშვმა მორთო ყვირილი, არიქა მიშველეთ მგელიო. გლეხებს ეგონათ, კიდევ გვატყუებსო და ყურიც არ ათხოვეს. მგელი უშიშრად დაერია ფარას და დიდი ზიანი მიაყენა. აქედან გამომდინარეობს ანდაზა. ტყუილს მოკლე ფეხები აქვს. აი დაახლოებით ესე გამოიყურება ტყუილი, რომელსაც ძალიან მოკლე ფეხები აქვს. ბავშვებო, იცით ცრუ პენტელას სინონიმები? მოდი აბა გავიხსენოთ. ცრუ პენტელას სინონიმებია: ცრუ, ტყუილების გუდა, ქოსა ტყუილა, მატყუარა.